საქართველოსთვის მოდის კვირეულები უკვე წლებია დიდ ფეშენ მოვლენად იქსა და მსოფლიო რუქაზეც საპატიო ადგილს ინარჩუნებს. ჩვენთვის სეზონიდან სეზონამდე ამ დღესასწაულისთვის გარდერობის გადახედვა არ გაკვიატებად იქცა. თუმცა ამჯერად ქართულ საზოგადოებას აჭარის მოდის კვირეული გაუჩნდა თავსატეხად. სამი დღის განმავლობაში ბათუმი ქართველ და უცხოელ დიზაინერებს, ბაიერებს თუ ბლოგერებს მასპინძლობდა. ამ ხნის განმავლობაში ტრადიციულად შოურუმი მოეწყო, სადაც დამთვალიერებელს შეეძლო სასურველი ლუქები შეერჩია. მე ვთვლი, რომ ძალიან კარგად ჩატარდა ეს ორი დღე, ძალიან ნაყოფიერი იყო. მიხარია, რომ ადგილები არა გვაქვს, რომ დავსვათ მსურველები. დღეს ჩატარდა ორი ჩვენება ამბანის კოშკში და მართლა ვერიტევდა ხალხს, იყო ორი ახალი დიზაინერი ბათუმელის ჩვენება და ძალიან დიდი გამოეხმაურება გამოიწვია. დღეს საღამოს ხურავთ აჭარა ფეშენ ვიქს, სიტუაცია ძალიან კარგია, ყველა მზად არის. ველოდებით ალბათ სადღაც 20 წუთში დავიწყებთ ცერემონიალს. ძალიან დამწყდა გული, რომ უკვე დასრულდა ეს სამდღიანი ზეიმი, იმიტომ ზღვის პირეში, სადაც ულამაზეს ქალაქში ბათუმში და ისედაც განწყობა გაქვს საზაფხულო და ამაღლებული და კიდევ პოდიუმი, ლამაზი მოდელები, ახალი კოლექციები. რა თქმა უნდა, ეს არის დღესასწაული, მოდის დღესასწაული, ესე ვიტყოდი. ჩატარდა ძალიან კარგად. რაღაცა მომეწონა, რაღაცა არა. მომეწონა მანანა გოგლიჩიძის კოლექცია და კიდევ ერთი ძალიან საინტერესო ახალგაზრდა დიზაინერის ვინტაჟური კოლექცია ჰქონდა. გამახსენდა დედაჩემის კაბები, სარაფანები და სიამოვნებით შევიძენდი ერთ-ერთს. ზღვა, მზე, რუჯი, ლამაზი გოგონები, რეპეტიციები და მოდური აურზაური საზაფხულო განწყობას კიდევ უფრო დადებით ხდიდა. რაც შეეხება აჭარის მოდის კვირეულის დახურვის დღეს, გეტყვით, რომ პირველი ჩვენება ზღვის დონიდან რამდენიმე მეტრით მაღლა ანბანის კოშკში გაიხსნა. ბექსეიში კი დიზაინერები ბოლო დეტალებს ამოწმებენ. დიზაინერი ირაკლი აგირბასთვის თუთიყუში გახდა ინსპირაციის წყარო. ფრინველის ფერები და ბუმბულის მასალა ნასკსოვილებთან ოსტატურად ჰქონდა შეხამებული. სანახაობას კი კიდევ უფრო ისქმნიდა, რომ მოდელები მრგვალ პოდიუმზე თამამად თუთიყუშებთან ერთად მოაბიჯებდნენ და აქსესუარებად გალიები ეჭირათ, რაც კიდევ უფრო ეგზოტიკურ გარემოს ქმნიდა. ძალიან მიყვარს ბუნება. შარშანდელ ფეშენებზე იყო თევზების კოსტუმები და წელს გავაკეთე თუთიყუშები. იმიტომ რომ ძალიან მიყვარს ბუნება, შტრიხები მაქვს, ფერები მაქვს თუთიყუშის და ნახოთ რა როგორ იქნება. ქსოვილები გვაქვს ტილო, შიფონი და მირინოსით მაქვს ეს აქსესუარები გაკეთებული, რაც არის ფრთების ვარიანტი, ესე რომ. We'll be right back.
საკმაოდ საინტერესო იყო დახურვის დღის ერთ-ერთი ჩვენება, რომელიც პიაცაზე გაიმართა და მთავარი აქცენტი თმის მარცხნელობებზე იყო გაკეთებული. ამ ყველაფრის ხელწერა კი სტილისტ ლიდია მალეს ეკუთვნის. ინსპირაცია მივიღე კოლექციისგან, რომელიც არის მისი ვარიაცია. ნამდვილად რომ ამ სამი დღის დასასრულისთვის ღირდა, სწორედ ასე აფასებდნენ მარიონელას ახალ სადღესასწაულო კოლექციას აჭარის მოდის კვირაულის შემფასებლები. ძალიან მომეწონა და ნუ აი თავის რაღაც დილში მუშაობენ ასე ვთქვათ საქორწილო და საღამოს კამბები და ესეთი კარგი ნამუშევარი იყო და ძალიან მომეწონა ვულოცა ქალბატონ მანანას აჭარა ფეშენ ვიქს წარმატებულად ჩატარებას. ჩემი აზრით სამივე დღე იყო ძალიან საინტერესო ჩემთვის, ძალიან ბევრი ახალი დიზაინერი აღმოვაჩინე, მაგრამ აი მესამე დღე გამაოგნე, იმიტომ რომ არაჩვეულებრივი დიზაინერი ვნახე მარიონელა, მოდის ახლი მარიონელა, რომელმაც წარმოაჩინა ძალიან მაგარი სამოსი, ძალიან ძვირფასი, ძალიან დახვეწილი და ვფიქრობ, რომ ეს კოლექცია ძალიან მაგარი გაიყიდება. და ვფიქრობ, ჩემი აზრით ეს სამი დღე ღირდა ლოდინად, რომ ეს საოცრება მენახე რაც ნახე დღეს. წარმატებები მარიონელას. დემანდელი, ანუ ფინალი იყო ფანტასტიკური. ძალიან დიდი მადლობა მარიონელას. დიდი ხანია მსგავსი გემოვნებით შექმნილი ქალზე 60 არ მინახავს და უფრო მეტიც ალბათ მომავალს თუ კიდევ მეყოლება ცოლი აუცილებლად მსგავსი სტილით ივლის ნებისმიერ ლამას საღამოზე. ძალიან დიდი მადლობა მარიონელას. ყოჩა და წარმატებები. ბრენდმა ჩოლ საქორწილო კაბებთან მიახლოებული სტილი არ დაარღვია, თუმცა სადღესასწაულო საღამოს ლუქები შემოგთავაზა, რაც კიდევ უფრო თვალში საცემი იყო. ეს გახლდათ მარგალიტები და კოლექცია, რომელიც ხელით იყო ნამუშევარი. ამ თვალის მომჭერ კოლექციას კი შეფასება არ სჭირდება, ის მხოლოდ უნდა ნახოთ. სიყო ის რაც სულ გინდოდა რომ გაგვეკეთებინა, მაგრამ იმდენი მოთხოვნა იყო საქორწილო ბაზარზე, რომ ამ თემაზე ცოტა ნაკლებად მუშაობდით. და კოლექცია მარგალიტები, ზღვა მარგალიტი, სითეთრე და ნუ რა თქმა უნდა ჩრდილები, შავი და სერი.
სამდღიანმა მოდურმა აურზაურმა არაერთი საინტერესო კოლექცია განხილვის თემები თუ ხელთ გამოკრული ტანის ამოსი შეგვარჩინა და ახალი დიზაინერების კი გაგვაცნო. ჩვენ კი მათგან შემოთავაზებულ ტენდენციებს გავითვალისწინებთ და მომავალი კვირაულებისთვის მოვირგებთ.